აფრიკელმა და ინდოელმა ახალგაზრდებმა განათლების მიღება ევროპაში გადაწყვიტეს. მათ საქართველოში არსებული საერთაშორისო უნივერსიტეტების შესახებ ინფორმაცია აგენტების მეშვეობით შეიტყვეს. უნივერსიტეტებში საკუთარი ქვეყნებიდან ელექტრონულად ჩაირიცხნენ და საქართველოში სასწავლებლად გამოემგზავრნენ. ევროპული საერთაშორისო სასწავლო უნივერსიტეტი, აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტი, სასწავლო უნივერსიტეტი მასკი, ბრიტანული სახლი, საერთაშორისო საგანმანათლებლო ცენტრი. Ეს არის ჩვენს მიერ მოძიებული უნივერსიტეტების არასრული სია, სადაც აფრიკელი და ინდოელი სტუდენტები დღემდე სხვადასხვა კურსებზე სასწავლებლად ჩამოდიან. Ერთ-ერთი ასეთი უნივერსიტეტი ძველ რუსთავში, სააკაძის ქუჩაზე მდებარეობს. ევროპულ საერთაშორისო სასწავლო უნივერსიტეტში დღეს ნიგერიიდან და ინდოეთიდან ჩამოსული დაახლოებით 40 სტუდენტი სწავლობს. Ყველა მათგანმა უნივერსიტეტიდან მოწვევის ბარათი მიიღო, რომელსაც ხელსასწავლებლის დირექტორი და პრეზიდენტი ეკატერინე მაისურაძე აწერს. Ამ ბარათის მიღების შემდეგ ისინი სასწავლებლად გამოემგზავრნენ. Უცხო ქვეყანაში ჩამოსული თითქმის ყველა სტუდენტი დეპორტაციის შიშით კამერის წინ ღიად საუბარს ერიდება. Ერთ-ერთი სტუდენტი 2011 წლის აგვისტოს თვეში სტუმართ მასპინძლობის მენეჯმენტის შესასწავლად 10 თვიან კურსზე ჩამოვიდა. Მე საქართველოში სასწავლებლად ჩამოვედი, მაგრამ საუბედუროდ, როცა სასწავლებელში მივედი, აღმოვაჩინე, რომ ის კარგი სკოლა არ იყო. Მინდა ვინმე დამეხმარო საქართველოში, რომ ჩემი ფული დავიბრუნო. Მან კურსის საფასური 800 ევრო თბილისის აეროპორტში ჩამოსვლისთანავე გადაიხადა. 800 ევრო სწავლისა და 200 ევრო ბინის კირა გადავიხადე. სკოლა არ მომეწონა, მე მინდა კარგი სკოლა, მინდა რომ დავრჩე საქართველოში და ვისწავლო. ჩემი მიზანია საქართველოში სასწავლებლად დარჩენა, მაგრამ არა ამ ევროპულ საერთაშორისო სასწავლო უნივერსიტეტში, რომელსაც დიდი რაოდენობით თანხა გადავუხადე. Იმავე უნივერსიტეტში 2011 წლის ივლისში ჩამოვიდა კიდევ ერთი სტუდენტი, რომელსაც საექსპნო საქმის შესწავლა უნდოდა. Ამისთვის აგენტს $4000 გადაუხადა, თუმცა საქართველოში ჩამოსულს სხვა რეალობა დახვდა და დღეს ის სხვა დანარჩენ სტუდენტებთან ერთად სტუმართ მასპინძლობის მენეჯმენტის კურსის სტუდენტია და ჯერჯერობით მხოლოდ ქართულ ენას სწავლობს. Nike-მა გვითხრა, რომ სხვა არჩევანი არ გვაქვს. Ეს არის ერთადერთი კურსი, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ. ჩვენ გვინდა სწავლა, მაგრამ გვითხრეს, რომ მხოლოდ სასტუმროების მენეჯმენტის სწავლა შეგვიძლია. Არავით არის სხვა კურსი. Ყველა ჩვენგანი გაოცებული იყო. Არ ვიცით, რა უნდა გავაკეთოთ, დაბნეულები ვართ. Ტირით, რადგან არ ვიცით, რა ვქნათ. Რაც ფული ქონდა, მათ გადავუხადეთ. Ევროპული საერთაშორისო სასწავლო უნივერსიტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენელმა ქეთევან მანჯაფარაშვილმა ინტერვიუზე უარი გითხრა და ფარულად ჩავწერეთ. Იგი ყვება, რომ სასტუმროების მენეჯმენტის კურსის სტუდენტები სხვადასხვა საგნებს სწავლობენ. Cultura, culinaria și communication. Și 4-5 lecții aveți. საპირისპირო სამტკიცებენ სტუდენტები. Ისინი ამბობენ, რომ ცუდი საცხოვრებელი და სასწავლო პირობების გარდა კურსის შესაბამის განათლებას ვერ იღებენ. Ისინი მხოლოდ ქართულ ენას გვასწავლიან. თავიდან გვითხრეს, რომ მხოლოდ ერთი თვე ვისწავლდით და შემდეგ ჩვენი კურსის საგნებს გავაგრძელებდით. Მაგრამ ერთი თვის შემდეგ არანაირი ცვლილება არ არის. არ გვასწავლიან არაფერს ქართული ენის გარდა. Რატომ ასწავლიან მხოლოდ ქართულ ენას სტუდენტებს, რომლებიც საქართველოში სასტუმროების მენეჯმენტის შესასწავლად ჩამოვიდნენ, კითხვით ევროპის საერთაშორისო უნივერსიტეტს მიმართეთ. ქეთევან მანჯაფარაშვილმა ამჯერად გვიპასუხა, რომ სტუდენტები სხვა ლექციებს უბრალოდ აცდენენ. ზოგ მარტო ქართული უნდა. Ქართული სასწავლად ჩამოდია? არა, მაგათ სურვილი იყო და ჩვენ ქართული უნდა. შეიძლება სხვა ლექციაზე არ დადის ის თვითონ და იმიტომ თქვა ქართულიო. Ar, ese tu cosro, ese ora cu ea, cartul s-a stăut chiar ce am auzit, eu mi-o acolo, s-a stăut ros management, s-a stăut ce am auzit, da, Marto cartul scuic, e tra, nu, da, nu, s-a șinat ducma o pilă, e bita. Კიდევ ერთი საერთაშორისო უნივერსიტეტი ახალ რუსთავში, მე7 მიკრორაიონში მდებარეობს. აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის წარმომადგენელი სტუდენტებს აეროპორტში ხვდება და ისინი მათთვის წინასწარ ნაკირავებ ბინებში მიყავს.
Agenți gadauhade $1000. Rodesac Tbilisis aeroportchi chamovedi. Ak damkhda agenti. Indueli batoni Nike. Nike, de koim naibez nemis baon. Studentebs rogorc tavadambuben universitettan khelshekrulebebi gaphormebuli ar akt. Qvela matgani sastavleblad universitetis khelmzvanelis mier gagzavnili tserili saputzvelze chamoida. Am shemtkhovashi studentebma sakuter kveqanashi universitetis rektoris Akaki Nishnianidzis khelmotserili tserili miigres, sadats qitghulobt rom isini mitsveulebi arian aghmosavlet Evropis sastavlo universitetshi. Tserilshi aseve mititebulia kursis dasakheleba, khangrdzlivoba da sastavlo saatebis raodenoba. Storie dam universitetii chamovida care deverti utschoeli studenti, sa stumroebis managementi si sa stavlat, da isi cimet ca tschoe puli darcha. My school is European International Educational University. Chemi sa stavlebelia Europuli saertashoriso sa stavlo universiteti. Roce chemi kuegnidan chamovedi, sa stavleblat $8200 gadavikhade. Dghemdi aranairi sargebeli sa stavlebliskan ar mimiqia. I don't get any advantage from that school. Să stabilizăm câma sulii studentebis națiili maleve ucan samșobluși brundeba. Națiili tânxis da brundebas. Anșcua universității cadă slăsit jos. Tumtza uședegot. At least I wanted to change to. Este arări să stabilizăm cu un gând să evit sualut. Magalită Tbilisi romelime carc să stabilizăm. Magram guitres rom tu scola să evit sulit. Me ucan gamișueben. Armax arcevani supleba. Este arări să zbaton manaik mamitra. Să stabilizăm tu evit sulit. Ucan zahvalo. Training informații scade să mulțumesc baton Nike stavu cavșirdit. Armes mizraze mi-l aparacă. Bătrân și gizliat universității directorul da el aparacot. Mesa erte și orizo marketing is manageri o aram universității. Tam xolot studente psuihe. No, actually is that I was doing like international marketing manager in that university. Studentebi qvebian rom ojaxma matsavlashi ukanasqneli kapikebi gadaixada. Chem amshoblebma itsian, magram mat dakhmareba ar sheuzliat. Mitkhres rom baton Nike-s me tankhas ar gadauxtian, magram ori tvis shemdeg Nike-ma mitkhra rom tu tankhas ar gadauxti kidev, is sastavlebeltan gaformebul kontrakts ar momtsems. I want to continue my study here. At least I want to have my paper before. Მე მინდა ვისწავლო, გავაგრძელო სწავლა. Მინდა ავიღო სერტიფიკატი სანამ საქართველოდან წავალ. Სასწავლებელი საერთოდ არ გავს სასწავლებელს. ერთ სართულზე არის ჰოლი. Არანაირი სასწავლო აღჭურვილობა იქ არაა. When you go to that school, you will see that it's like hall. Არც ერთი უნივერსიტეტი, სადაც ასეთი კურსები არსებობს, ავტორიზებული და აკრედიტებული არაა. Განათლების სამინისტროს წერილში ვკითხულობთ, რომ მათ სახელმწიფოს მიერ აღიარებული დიპლომის გაცემის უფლება არ აქვთ. Აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის რექტორის წერილში კი მითითებულია, რომ კურსის დახურვის შემდეგ სტუდენტები დიპლომს მიიღებენ. From the agreement, from what the director said, he said, okay, that we're going to receive. Შეთანხმებაში წერია, რომ დიპლომს მივიღებთ სასტუმროების მენეჯმენტში, ასევე ვისწავლედით კომპიუტერს, რასაც დავთანხმდით. Because when we first came, we say okay. Ეს არის ის შემთხვევა, როდესაც საუბარია, რომ უნივერსიტეტი ერთის მხრივ პირდება დაინტერესებულ პირებს, რომ სასწავლო კურსის გავლის შემთხვევაში ისინი მიიღებენ დიპლომს. Da, ასეთი დაპირება პრინციპში თავიდანვე პრინციპ შესაძლებელია თქვას რომ არასწორია ერთ იმ შემთხვევაში თუ დადგინდება რომ კონკრეტულ უნივერსიტეტებს არ აქვს ავტორიზირებული უფლებამოსილება ანუ სახელმწიფოსგან არ აქვს უფლებამოსილება რომ მათ გასცეს დიპლომი ეს სარსახად შეიძლება ითქვას რომ თაღლითობის მაკვალიფიცირებელი ნიშნები არსებობს ყველა ზემოთ ჩამოთვლილი უნივერსიტეტის სტუდენტი აღნიშნავს, რომ ისინი საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ თვეების განმავლობაში მხოლოდ ქართულ ენას სწავლობენ. Ჩვენ აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტსაც მივაკითხეთ, იმის გასარკვევად თუ რასაგნებს სწავლობენ მათი უცხოელი სტუდენტები. უნივერსიტეტში მისულები ქართული ენის გაკვეთილზე აღმოჩნდით. Ну, рандехас этхрош интересует. Мითხარ, თქვენ კიდეთ გადაწყვეტილი. Да, სხვა გაკვეთილები აქვს, კი, ჰოთელ მენეჯმენტში აქვს, სასტუმროს მენეჯმენტში აქვს, მაგრამ ეს ყველაფერი იწყება. აი, მომავალ კვირისთვის უკვე იქნებიან თლიანად ჩამოყალიბებული. Ჩვენი უნივერსიტეტში მისვლიდან ერთი თვის შემდეგ სასტუმროების მენეჯმენტის კურსის სტუდენტებს მართლაც დაუმატეს. Მე მოვედი სულ რაღაც ერთი თვეა და ეს არის ჩემი პირველი კურსი, ანუ კონკრეტულად ბატონ აკაკის რამდენი ხანია აქვს ეს სწავლებელი, მე ვერ გეტყვით. Მე ხელმძღვანელობ სწორედ ამ კურს ტურიზმის განვითარება სასტუმროს მართვა.
საგნები, როგორც ასეთი, არის ერთი მთლიანი საგანი, როგორც გითხარით, ტურიზმი და სასტუმროს მართვა. Სასტუმროს მართვაში შედის, მაგალითად, როგორ გამოიყურება თანამშრომელი, როგორი უნდა იყოს სერვისი და რაზე არის ძირითადად გათვლილი ეს ყველაფერი. Რა უნდა გააკეთოს თითოეულმა თანამშრომელმა ისეთი, რომ ხარისხი იყოს ძალიან მაღალ დონეზე. Განსხვავება სასტუმროებს შორის, სატელეფონო ეტიკეტი, სეილი, მარკეტინგი და ასე შემდეგ. Ორი თვის შემდეგ სტუდენტები აცხადებენ, რომ აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში ტურიზმის მენეჯმენტი მათ მხოლოდ ერთი თვე, კვირაში ორი დღე უტარდებოდათ. Ჩვენ სასტუმროს მენეჯმენტის სწავლა ნოემბრის ბოლოს დავიწყეთ და დეკემბერში დავამთავრეთ. Მოწვევის წერილში ასევე წერია, რომ სტუდენტებს კვირაში 20 სასწავლო საათი ექნებათ, მაგრამ აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის სტუდენტები ამბობენ, რომ მათ გაკვეთილები კვირაში მხოლოდ 4 დღე, 2-2 საათის განმავლობაში აქვთ, რაც ჯამში 8 საათი გამოდის. Სტუდენტები ასევე აღნიშნავენ, რომ უნივერსიტეტში ზაფხულში და შემოდგომაზე ჩამოსული სტუდენტები ყველანი ერთად სწავლობენ. Მხოლოდ ერთი ჯგუფი სწავლობს ყველა სასტუმროს მენეჯმენტს და ქართულ ენას. Მე არ ვიცოდი, რომ უნივერსიტეტი არააკრედიტირებული იყო. უნივერსიტეტის რექტორმა აკაკი ნიშნიანიძემ კითხვებზე, თუ რატომ პირდება აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტებს დიპლომს და რატომ არ უტარებს დაპირებული ოდენობით ლექციებს, არ გვიპასუხა. Ეს შესაძლებელია ერთის მხრივ ისევ გახდეს გამოძიების ინტერესის საგანი. Იმიტომ რომ ახაც შესაძლებელია გამოიკვეთოს ქონებრივი უფლების მიღება მოტყუებით, ვინაიდან არ იღებს დაინტერესებული პირი, სტუდენტი იმ სახის ინფორმაციას, იმ სახის სწავლას, რაც რეალურად მას სწავლის დაწყების პერიოდში ჰქონდა მოლოდინი. ჩვენი რესპონდენტი სწავლის გაგრძელებას აღარ აპირებს. ის მშობლებისგან უკან წასასვლელი ბილეთის შესაძენ თანხას ელოდება. საზღვარგარეთიდან ჩამოსული სტუდენტები სწავლობენ მასკის უნივერსიტეტშიც, რომელიც თბილისში თაბუკაშვილის 3 ნომერში მდებარეობს. დღეს როგორც თავად უნივერსიტეტის რექტორი გიზო ჭელიძე აცხადებს, მათ დაახლოებით 50 უცხო ქვეყნიდან ჩამოსული სტუდენტი ყავთ. ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება გაფორმებული სხვადასხვა ამ ქვეყნებში, სადაც ვისთანაც თანამშრომლობთ, ქონდა და ზოგთან შეწყდა უკვე ვისთანაც შეწყდა, მაგრამ ქონდა, გვაქვს ხელშეკრულებები გაფორმებული იქაურ სააგენტოებთან, რომლის ფუნქციაც არის ჩვენს მიერ დადგენილი წესებით, რასაც ჩვენ თავაზობთ, შეაგროვოს იქ სტუდენტები, გააკეთოს რეკლამა და შესაბამისად მოამზადოს ის დოკუმენტაცია, რაც საჭირო ადგილზე, გამოგვიგზავნოს ჩვენ, ჩვენგან ვიზაზე თანხმობის შემთხვევაში, როცა გაუგზავნით მათზე ვიზაზე თანხმობას, უზრუნველყო სტუდენტის, ასე ვთქვათ, ბილეთის შეძენა, მისი გამომგზავრება და ასე შემდეგ. ჩვენი კიდევ ერთი რესპონდენტი ნიგერიიდან სასწავლებლად მასკის უნივერსიტეტში ჩამოვიდა. მან განცხადება საერთაშორისო ურთიერთობების სასწავლო კურსზე შეავსო, თუმცა სასტუმროების მენეჯმენტის კურსზე აღმოჩნდა. მან არც ისიცოდა, რომ უნივერსიტეტი არაავტორიზებული იყო. In my country it is not possible. ჩემს ქვეყანაში შეუძლებელია დაწყებითი სკოლის დაარსებაც აკრედიტაციის გარეშე. Ასე რომ მე არ გამომიძიებია სასწავლებელი აკრედიტებული იყო თუ არა. Ეს ჩემს ქვეყანაში შეუძლებელია. Იყო გარკვეული კურსები, რომლებზეც მიღება ჰქონდა გამოცხადებული, მათ შორის საერთაშორისო ურთიერთობებზე. Მაგრამ იმის გამო, რომ მოთხოვნა იყო შედარებით დაბალი, შესაბამისად აი ეს კურსი არ ამოქმედებულა. Ანუ საჭირო იმის კურსი ამოქმედეს, მინიმუმ 10 ადამიანის 8-დან 10 ადამიანამდე იყოს აპლიკანტი და ჩამოვიდა სულ ერთი და შეიცვალა სპეციალიზაცია. თავისურულით, იმიტომ რომ არა, ჯერ ერთიც ის არა ქვია, სხვა არჩევანი არ იყო, და ერთი ადამიანისთვის არ ვერ გაიხსნებოდა ჯგუფი. Маскис უნივერსიტეტში აცხადებენ, რომ ერთწლიანი კურსი 1000-დან 1200 დოლარამდე ღირს, თუმცა ამ ეტაპზე სტუდენტებს სასერტიფიკაციო კურსებზე აღარ იღებენ. სასერტიფიკატო კურსებზე სტუდენტების მიღება შეწყდა, იმიტომ რომ ბევრი სტუდენტი სასერტიფიკატო კურსზე მოწვევას იყენებდნენ სხვადასხვა არაპირდაპირი მიზნებისთვის, მაგალითად არასასწავლო მიზნებისთვის, იმიტომ რომ შეიცვალა რეგულაციები და სულ სხვა ფორმა საჭირო დღე უკვე სექტემბრიდან სტუდენტების მოწვევისთვის. Და სასერტიფიკატო კურსებზე მოწვევის, ასე ვთქვათ, პროცედურები შეცვლილია და არ არის ისე, როგორც ადრე იყო.
Tavat studentebi aცხადებენ, რომ არც ერთ უნივერსიტეტში არ არის ბიბლიოთეკა და ელემენტარული პირობები სტუდენტებისთვის. Უნივერსიტეტი არ არის კარგი, არ არის ბიბლიოთეკა, კაფეტერია. Სასწავლებელი არ გავს ნამდვილ სასწავლებელს. Თუ წახვალთ იქ ნახავთ, რომ არის მხოლოდ შენობა, ყველანაირი აღჭურვილობის გარეშე. Უნივერსიტეტი არ არის კარგი, რადგან არ არის ბიბლიოთეკა, კაფეტერია. Არ მინახავს აქამდე ასეთი უნივერსიტეტი. Eretris Gamzirze ცხრა ნომერში მდებარეობს საერთაშორისო საგანმანათლებლო ცენტრი. Მისი ხელმძღვანელი დავით ჭუმბურიძე საუბარში, რომელიც ფარულად ჩავწერეთ, აცხადებდა, რომ ამ სფეროში დიდი კონკურენციაა და ინფორმაცია მისი სტუდენტების რაოდენობის და პედაგოგო მასწავლებლების შესახებ კონფიდენციალურია. Ეხა თუ გყავთ სტუდენტები, დაახლოებით რამდენი სტუდენტი გყავთ? Თუ David Ciumburidze მხოლოდ ის გაგვიმხილა, რომ მის სტუდენტებს ლექციები თაბუკაშვილის 3 ნომერში, იმ შენობაში უტარდებათ, სადაც მასკის უნივერსიტეტია განთავსებული. Მისი თქმით, სტუდენტები სამ საგანს, კომპიუტერულ კურს, სასტუმროების მენეჯმენტს და ინგლისურ ენას სწავლობენ. Წელს დაიწყეთ, გაიხსნა ეს ფირმა, ანუ ეს არის ოჯახური ფირმა, იმიტომ რომ დამფუძნებლები ჩემი შვილები ახლა აფრიკაში არ მყავს აგენტი, მაგრამ ჩემი აგენტი ინდოეთში ცხოვრობდა და ახლა გადავიდა ოჯახით იმაში, სინგაპურში და იმას მთელი ქსელი თავისი აგენტების და ის მაწვის, ის მიგზავნის უდანებს. Სწორედ ამ ჩანაწერიდან ერთი კვირის შემდეგ მას ინტერვიუზე მივაკითხეთ. Კამერის წინ დავით ჭუმბურიძემ განაცხადა, რომ მისი საგანმანათლებლო ცენტრი უკვე თვეზე მეტია დახურულია. დახურულია უკვე ეს სასწავლებელი უკვე გადაცული. დახურული? დიახ. ზოდიდან? დაახლოებით ერთი თვე. თვენახევარი. Და ანუ განათლების სემესტრი დახურა თუ როგორ? Nu te-ai cura, evident, ori și cerebule, ara creativul să se vrea pe კიდევ ერთი ასეთი სასწავლებელი ბრიტანული სახლი აღმაშენებლის გამზირზე მდებარეობს, რომელიც 2010 წელს დააფუძნეს. Ჩვენი შემდეგი რესპონდენტი ბრიტანულ სახლში კომპიუტერული ინჟინერიის შესასწავლად სექტემბრის დასაწყისში ჩამოვიდა. Man ერთწლიან კურსში $2500 გადაიხადა. Სწავლის დაწყებიდან ერთი თვის შემდეგ კი მასაც მხოლოდ ქართულ ენას ასწავლიან. I come here to study computer engineering. Მე აქ კომპიუტერული ინჟინერიის შესასწავლად ჩამოვედი. Ამაში გადავიხადე სწავლის საფასური. Მე ვკითხე ლექტორს, როდის დავამთავრებთ ენის გაკვეთილს და როდის დაიწყება ჩემი კურსი, რომლისთვისაც აქ ჩამოვედი, რადგან აქ ქართული ენის შესასწავლად არ ჩამოვსულ არ. Მე კომპიუტერული ინჟინერიის შესასწავლად ჩამოვედი. ბრიტანული სახლის დამფუძნებელი ნათია შათირიშვილი ამბობს, რომ სტუდენტებისთვის კარგი და კვალიფიციური პედაგოგები ყავთ. Იმ კურსის შესწავლისთვის, ასაც ესენი გადიან, ჩვენ გვაქვს ყველა პირობა შექმნილი, რათა მათ მიიღონ ამავდროულად ინფორმაცია. ამისთვის არის ცალკე ოთახი, ეს არის BDC აკადემიაში, ეს ჩვენი სასწავლებელია, როსტოვის 36 ნომერში. Თქვენ შეგიძლიათ ესეც გადაიხოთ, სადაც არის ამის შესაძლებლობა, მათ ყველა ნაწილი კომპიუტერის ნახოს დაშლილი, დანაწილებული, როგორ დგება ეს კომპიუტერები, როგორ ანუ IT სპეციალისტმა რა უნდა იცოდეს, ანუ ამის შესაბამის ბაზა რა თქმა უნდა არსებობს. BDC აკადემიის და ბრიტანული სახლის დამფუძნებლები ნათია შათირიშვილი და მისი მეუღლე ირაკლი ყორღანაშვილი არიან. Ქალბატო ნათიას თხოვეთ ეჩვენებინა ის სამუშაო ოთახი, სადაც სტუდენტები კომპიუტერულ ინჟინერიას სწავლობენ. Ჩვენ სასწავლო ოთახის გადასახებად რუსთაველის გამზირზე, BDC აკადემიაში მივედით. ოთახში ერთი კომპიუტერი და მისი დაშლილი ნაწილები დაგხვდა. Აი, ნაწილებს ნახულობენ თითოეულ მათგანი რა შეიცავს, რა დატვირთვა აქვს კომპიუტერულ მოხმარებაში, რა ფუნქციები აკისრია და ასე შემდეგ.
ასე რომ თუ უცხოელი აქ ჩამოდის, ეს უნდა უზრუნველყოფდეს კარგ ლექტორს, კარგ დაბინავება სტუდენტისთვის და სასწავლებელს, რომელიც აკრედიტებულია და არა სკოლა, რომელიც არააკრედიტებულია და რომელსაც სახელმწიფო არ აღიარებს. ასე რომ ფიქრობ მთავრობამ რაიმე უნდა იღონოს. Სასწავლებლები, რომელთაც სახელმწიფოს მიერ აღიარებული დიპლომის გაცემის უფლება არ აქვთ, საზღვარგარეთიდან აგენტების მეშვეობით სტუდენტების ჩამოყვანას კვლავ აგრძელებენ.